იოანეს 14:6. ასეთ სიტყვებს ამბობს იესო: მე ვარ გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე. არავინ მიდის მამასთან თუ არა ჩემს მიერ. კარგით, ეხა განვმარტოთ ეს, ჩამოვთვალოთ რას ნიშნავს, როგორ, რანაირად ეს იესოს ეს სიტყვები. კარგით. ესე იგი, ამ მოკლე წინადადებებში იესო ამბობს ბევრ ძლიერ სიმართლეს. პირველ რიგში ის ამბობს, მე ვარ გზა, ხო? მე ვარ გზა. ეს ნიშნავს, რომ უფალი არის ერთადერთი გზა ღმერთთან მისასვლელად. სამყარო ბევრ გზას გვთავაზობს, ბევრ ფილოსოფიას, მაგრამ იესო გვეუბნება, რომ ერთია ნამდვილი გზა, მხოლოდ და მხოლოდ ერთი. ის გზა არის თავად იესო ქრისტე. და ეს ის არის, ვინც თვითონ აღესრულა, ანუ ჩვენს გამო ჯვარზე. თავად იესო. შემდეგ ამბობს ჭეშმარიტებას, ხო? ჭეშმარიტებაშიც რამხელა რაღაცა არის. ეს ნიშნავს, რომ იესოს სიტყვები არ იცვლება, სამყაროში ყველაფერი შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ ღმერთის სიტყვა რჩება და ჭეშმარიტება მარადიულია. დღევანდელ დროში ბევრი ფიქრობს, რომ ჭეშმარიტება სუბიექტურია, მაგრამ იესო ამბობს, ჭეშმარიტება არის, ანუ თავად მე ვარ ჭეშმარიტება.